Kutaisi amaqobs ak arsebuli kulturuli memkvidrobis seglebit. Ert-erti madgani Tojinebis teatris shenoba. Negativi mis da im teatris istorias gagatsnobt, romelmas ukve tslebia ak bina daido. Ай асе дайцо წლების წინ ქუთაისის თოჯინების თეატრის ისტორია. თეატრი 1946 წლის 31 დეკემბერს სპექტაკლი თეთრი ფინია გაიხსნა. სპექტაკლის დამდგმელი რეჟისორი თეატრის დაარსების ერთ-ერთი თაოსანი სერგო ცაგარეიშვილი გახლდათ. თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი და დირექტორი დოდო ანთაძე. Театри машин убрало Тоджинебис театрат იწოდებოდა, ხოლო იაკობ გოგებაშვილის სახელობის ის უკვე 1990 წელს გახდა. Შენობა, სადაც ახლა ის მდებარეობს, მისი სიძველის გამო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაშია შეყვანილი. როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, აქ ადრე ღვინის სარდაფი იყო. მოგვიანებით კი ბინა თოჯინების თეატრმა დაიდო. მან წელს უკვე 32 წლის იუბილეიზე იმა. 1938 წელს დოდვარა ანთაძეს კუთა მარჯანიშვილის მოწაფეს. მოვიდა იდეათ, რომ შექმნილიყო ქუთაისში თოჯინების თეატრი. Და ამისთვის მუშაობაც კი გაწია. და ისინი უკვე მზად იყვნენ პრაქტიკულად, მაგრამ შემდეგ ომი დაიწყო. შენობა თავიდანვე განსაზღვრული. არა, შენობა არ იყო განსაზღვრული. ეს გადაეცა 1946 წელს შენობა, როცა ხელახლა დამთავრდა ომი და ხელახლა აღიძრა ეს საკითხი ისე დოდო ანთაძის მეთაურობით, შემდეგ ჩამოიყვანა ცნობილი მეთოჯინე სერგო ცაგარეიშვილი, რომელიც პირველი სამხატვრო ხელმძღვანელი და რეჟისორი იყო. და 1946 წლის 31 დეკემბერს გამართა პირველი პრემიერა. თეატრის მუშაობა მიდის და არ გაჩერებულა და უკვე 73 სათეატრო სეზონი არის, რომ თეატრი დგას ქვეყნისა და ერის სამსახურში. წელს უკვე თეატრის შენობის რეაბილიტაცია იგეგმება. სამინისტრომ ამისათვის 594.655 ლარი გამოყო. პროექტის ფარგლებში განხორციელდება მთელი შენობის რეკონსტრუქცია. დამონტაჟდება განათება გაგრილების სისტემა. მთლიანად გამოიცვლება სველი წერტილები და ელექტროგაყვანილობა. გამოიცვლება სცენის განათება გახმოვანება. მოეწყობა თეატრის ეზო. თეატრი ადაპტირებული იქნება განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირთათვის. აჩერება შენობას, რომელიც ახლა უნდა დაიწყოს, აი ველოდებით უკვე წუთი წუთზე, რომ დაიწყოს სარემონტო სამუშაოები, ტენდერი დამთავრდა, ველოდებით პასუხს ვინ გაიმარჯვა და ამის შემდეგ დაიწყება სარემონტო სამუშაოები, ანუ ინფრასტრუქტურა საერთოდ შეიცვლება, ხედი შიგნით საერთოდ შეიცვლება, მაგრამ რადგან ეს არის ისტორიული ძეგლი, ფასადი და რამე ესეთი არაფერი არ შეიცვლება, რჩება ისტორიულად, მხოლოდ გაკეთდება, გალამაზდება და ამშვენდება. და ალბათ დეკემბრის ბოლოს, 1 იანვრიდან ჩვენ მივიღებთ უკვე ახალი საჩუქარი გვექნება ახალი თეატრის სახით. თუ რას ნიშნავს თოჯინების თეატრი და რა დანიშნულება აქვს მას, ლევან გაბრიჭიძე განმარტავს. აი მე ასე გეტყვით, რა როლს თამაშობს დედა შვილისთვის? იგივე არის. ჯერ ერთი თოჯინების თეატრი არ არის მხოლოდ თეატრი და მხოლოდ ფუფუნებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიზუალურად, არა ინფორმაციულად, არამედ ვიზუალურად ვაჩვენებთ ამას ყველაფერს, რა არის კარგი და რა არის ცუდი. ერთ სიტყვით სულიერ ჩამოყალიბება ხდება აქ. და ამის დასტურია ის, რომ ჩვენ ხშირად უკვე კარებზე წერტ ყველა ბილეთი გაყიდულია. თეატრში მისი შექმნიდან დღემდე 600-ზე მეტი სპექტაკლი დაიდგა და მისი ხელმძღვანელობა ამ ტრადიციის გაგრძელებას კიდევ უფრო მრავალფეროვნებითა და შემართებით გეგმავს. მეც ტელევიზიის სახელით წარმატებებს უსურვებ თოჯინების თეატრისთვის. თამარ ქავთარაძე, ტელეკომპანია მეგა ტივისათვის.